Hello guys, დღეს ვიყავი მოლში და რაღაცები ვიყიდე და ეხა unboxing-ი გავაკეთოთ. ძალიან დიდი ხანია ვიდეო არ გადამიღია და ბოდიში ამ დიდი პაუზისთვის, ხო და ეხა unboxing-ის ვიდეო. ჯერ დავიწყებ მინუსებიდან, გამიყიდე ესეთი ჰაილაითერი, გავხსნი და რა ნახე. ესე გამოყურდება და ხმა. ნორმალურადია, არ მომეწონა. მაგრამ ისე კაი რჩევს. მე დავტესტავ ცალკე ვიდეოში. გადავიღებ. შემდეგი პროდუქტი ისევ მინისოდან არის. ეს არის ბლაში, ეს წეღან ჰაილაითერი იყო და ესეთი არის. ამასაც დავტესტავ. მე საერთოდ ფასებზე არ ვლაპარაკობთ ხოლმე unboxing-ის დროს, ამიტომაც თუ გაინტერესებთ, მომწერეთ. შემდეგი არის წამწამების ასაპრეხი და განვყუთავ ფარფლს თუში.